გამარჯობა, თქვენ უყურებთ ქრონიკას 14 საათზე ახალ ამბებს ტელეიმედის ჟურნალისტებთან ერთად ლევან ჩხაიძე გაგაცნობთ ბაგრატის ტაძრის კურთხევა დასრულდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილიამ მეორემ წმინდა სინოდის წევრებთან ერთად საქართველოს ერთიანობისთვის წირვა აღავლინა რომლის დასრულების შემდეგაც უწმინდესმა იგალობა აღდგენილ ბაგრატის ტაძარში წირვა საქართველოს პრეზიდენტი ოჯახთან ერთად დაესწრო მიხეილ სააკაშვილის გარდა ტაძარში ქართული პოლიტიკური სპექტრის თითქმის ყველა წარმომადგენელი იმყოფებოდა პრეზიდენტმა აღნიშნა რომ ბაგრატ მესამის მიერ აშენებული ტაძარი საქართველოს ერთიანობის იდეის ყველაზე სიმბოლური განსახიერებაა. მინდა მის უწმინდესობას მადლობა უთხრა ტაძრის აღდგენის ინიციატივისთვის. მისი საქმიანობა არის ქართული ეროვნული სულიერების ბრწყინვალე გამოხატულება, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა. ჩემი კოლეგა ლიკა ბერაია დაესწრო ბაგრატის ტაძრის კურთხევას და ის ახლა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს ლიკა გისმენთ. დიახ, ბაგრატის ტაძარი უკვე ეკურთხა დღეს დილიდან ტაძრის ეზოში უამრავი ადამიანი იყო შეკრებილი, რომლებიც დაესწნენ ტაძრის კურთხევას და პირველი საზეიმო წირვა ჩაატარა სულაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილიამ მეორემ სამღვდელოებასთან ერთად. უამრავი ადამიანი იყო შეკრებილი და დღეს საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოვიდნენ ადამიანები იმისათვის, რომ ბაგრატის ტაძრის კურთხევას დასწრებოდნენ. წირვის შემდეგ, რომელიც პატრიარქმა ჩაატარა, უკვე მრევლს მიმართა სულაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა და ასევე პრეზიდენტმა პატრიარქმა განაცხადა, რომ ეს არის სასწაული, რომ ასწლეულების შემდეგ მოხერხდა ბაგრატის ტაძრის აღდგენა, რომელიც ყოველთვის იყო საქართველოს ერთიანობის სიმბოლო. ჩვენ ერთადერთმა მსოფლიოს ისტორიაში არ ვარავდეს ჩვენო პრეზიდენტო. დიდ საქმეში, დიდ კონდეთ პოლიციო ჩვენო პრეზიდენტო გახარებული. მოსწრელი უდიდესი სასწაულისა ათეული და ასეული წლების განმავლობაში ჩვენ მოვდიოდით და უყურებდით ბაგრატის ტაძრის ნანგრევებს და ეხლა ჩვენ ვხედავთ აღდგომილ ტაძარს. ჩვენ მადლობთ უფალს. ეს არის უდიდესი სასწაული. ამიტომ ჩვენ ხარობთ აღდგომის სიხარულით. ქრისტე აღსდგა. ბაგრატის ტაძარი აღსდგა. ეს მან საქართველოს აღსდგა. დიდხარ შენ უფალო და საქმეველ არია საქმედი შენი. ჩვენ მადლობელი ვართ ყველასი და განსაკუთრებით ხელი ბატონო პრეზიდენტო, მეუფე კალისტრატე და ყველასი, ვინც მიიღეთ მონაწილეობა ამ დიდებული ტაძრის აღდგენაში. მე მინდა ყველას მოგილოცოთ ამ ტაძრის კურთხევა. დიდი მეფე ბაგრატის მიერ აშენებული ეს ხელთქმული სასწაული არის საქართველოს ერთიანობის იდეის ყველაზე სიმბოლური განსახიერება. მე მინდა მის უწმინდესობას უთხრა დიდი მადლობა ამ დიდი ინიციატივისთვის, ამ ტაძრის აღდგენის, ისევე როგორც ყველა იმ ტაძრის, რომელიც თქვენ უწმინდესობა თქვენი ლოცვა კურთხევით, თქვენი უშუალო ხელმძღვანელობით აიგო ბოლო წლებში საქართველოში. ჩვენ ყავდა და მითქვას არაერთხელ ილია ჭავჭავაძე და ჩვენ ყავს ილია მეორე, ვინც შეგძლო ამ ეროვნული სულის კვეთების გაღვივება და აღდგენა. მინდა უთხრა ყველა პარტიის წარმომადგენელს, რომელიც არიან მრავალი პარტიის წარმომადგენლები მოვიდნენ, ჩვენ შეიძლება განვასხვაოთ სხვადასხვა ხედვა, მათ შორის პოლიტიკის, ეკონომიკის, იმედი არ განსხოვდებით თავარ რაღაცაზე, რომ საქართველოს არასდროს არ უნდა ჩაობაროთ ჩვენ მტერს, როგორიც არ უნდა იყოს ჩვენი პირადი ამბიცია, არ უნდა გადავაყოთ მას ქვეყანა, მაგრამ ჩვენ ბევრ სხვადასხვა რამეზე ალბათ განსხოვდებით. მაგრამ ეს არის ასევე სიმბოლო ერთიანობის და ჩავარ რაღაცაზე ჩვენ არ უნდა განსხოვდებოდეთ იმაზე მართლაც, რომ არასოდეს ჩვენ ქვეყანას არაფერზე არ გავცვლით, არასდროს ჩვენ პირად პიროვნულს არ დავაყენებთ საერთო ხალხის ინტერესებზე მაღლა. ვიმოძრაებთ ყველანი იმ დიდი გზით, რომელსაც ჰქვია საქართველოს გაძლიერება, გაერთიანება.
ეს ასევე არის სიმბოლო იმისა, რომ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები დაუბრუნდნენ საქართველოს, იმიტომ რომ თუ რამე განასახიერებს ასევე აფხაზეთის საქართველოში ყოფნას, ეს არის რა თქმა უნდა ეს ტაძარი. და ეს ტაძარი არის ამ ყველაფრის ამ იდეის გვირგვინი. ამ იდეას არც თავრობას განახორციელებს მარტო ვერც პოლიტიკური პარტიები, ამას უნდა მრავალი თაობა ქართველების, რომ ეს იდეა ბოლომდე შეისხას ხორცი. ჩვენ ყველანი ერთად თუ დავდგებით, როგორც ახლა ვდგავართ ამ ტაძარში, როგორც ახლა ერთმანეთის ხარდამხარ აღვავლენთ ლოცვას და აღნიშნავთ ამ ტაძრის აღდგენას, ზუსტად ასევე ჩვენ ყველანი ერთად თუ ერთმანეთს გვერდზე ვიდგებით, აღვადგენთ ერთიან ძლიერ საქართველოს. მე ამაში ვარ მათ დარწმუნებული. ძალაერთობაშია. კიდევ ერთხელ თქვენ უწმინესო დიდი მადლობა მინდა გითხრათ ამ უზარმაზარი ეროვნული ისტორიული ღვაწლისთვის, რომელიც თქვენ შეიტანეთ ყველაფერ ამის განხორციელებაში. მადლობთ. მე მინდა გადმოვცეთ ოპოზიციას მიმართავ, რომ პრეზიდენტის სახელით თქვენ მოწვეული ბრძანდებით ბანკეტზე. მიმართვამდე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ბაგრატის განახლებულ ტაძარში წირვასაც დაესწრო. მიხეილ სააკაშვილი დღეს დილით ადრე მოვიდა ბაგრატის ტაძარში ოჯახთან ერთად, მეუღლესთან და უმცროს ვაჟთან ერთად და დაესწრო პირველ საზეიმო წირვას, თუმცა მანამდე მიხეილ სააკაშვილი ტაძრის ეზოში შეკრებილ მოსახლეობას მიესალმავდა მათ ტაძრის კურთხევა და განახლება მიულოცა. განახლებული ტაძრის კურთხევაზე დაასწრებისკენ ცნობილ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ ერთი კვირის წინ საკვირაო ქადაგებისას მოუწოდა ყველა პოლიტიკურ ძალას, მათ შორის ხელისუფლებას, პოზიციას და ოპოზიციას, რომ ისინი დღეს დაასწრებოდნენ წირვას და მართლაც ბაგრატის ტაძარში დღეს თითქმის ყველა პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი მოვიდა, მათ შორის აქ იმყოფებოდნენ კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები, თუმცა მათი ლიდერი ბიძინა ივანიშვილი დღეს ბაგრატის ტაძარში არ გამოჩენილა. რაც დღეს ხდება, არ ეკუთვნის არც ერთ ქალაქს, არც ერთ რეგიონს, არც ერთ პიროვნებას. ის რაც დღეს ხდება, ეკუთვნის სრულიად საქართველოს. დღეს აღდგა საქართველოს ერთიანების, საქართველოს ძლიერების სიმბოლო ბაგრატის ტაძარი და დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი დღე იქნება ახალი ეტაპი საქართველოსთვის, ახალი ეტაპი ჩვენი სულიერი მთლიანობისთვის, ახალი ეტაპი ჩვენი ქვეყნის აღორძინებისთვის და გაძლიერებისთვის. დღეს არის ერთობის დღე, პატრიარქის ლოცვაკურთხევით მოწვეული ვიყავით ბაგრატის ტაძარში. ძალიან ბედნიერი ვართ. ყველა ერთსულოვნების დღეა, კიდევ ერთხელ გილოცავთ და ყოველთვის ფელერს მოუწოდებთ, რომ ჩვენ ბრძენ პატრიარქს დაუჯეროთ ყველა. კოალიცია იყო წარმოდგენილი სერვიდური შემადგენლობით. დღევანდელი დღე არის სრულიად საქართველოსთვის სადღესასწაულო დღე, ამიტომ ყველას ულოცავ. დღეს კოალიცია იყო სრული შემადგენლობით წარმოდგენილი. არა უშავს, ლიდერი იყო თუ არ. საუკუნოვანი მოლოდინი და სურვილი ახთა მთელი საქართველოსი ჩვენი მოსახლეობის. მადლობა ღმერთს, რომ მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევით და ჩვენი თაობის ძალისხმევით სწორედ ჩვენი თაობა მოესწრო იმ დღეს, როდესაც ბაგრატი აღდგა და განახლდა და ღმერთმა ქნას, რომ გაერთიანებული ლოცვა ქართველების ამ ტაძარში მართლაც გახდეს ჩვენი ქვეყნის გაერთიანებისა და გამთლიანების ძალიან მყარი საფუძველი. ღვთისნებით დიდი რამ მოხდა, ღვთისნება იყო ალბათ მართლაც, რომ ბაგრატის ტაძარი აღდგენილიყო ამ ფორმით, ამ სახით და აქ ისევ წირვა ლოცვა აღესრულებოდეს.
რაც შეეხება ვინ მოვა, ვინ არ მოვა, ამას ალბათ თითოეული პოლიტიკოსი, თითოეული ადამიანი თავად გადაწყვეტს და თავად წყვეტს. მე ვფიქრობ, რომ თავად ეს ინიციატივა იმისა, რომ თუნდაც ბაგრატის ტაძარში შეძლონ პოლიტიკოსებმა მშვიდად ერთად დგომა, არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პირველ რიგში პრიორიტეტული უნდა იყოს ქვეყანა, ხალხი, მათი ინტერესი და არა პირადი ამბიციები. მთელი ერის სახელით, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და მოწიწება შეგვიძლია გამოხატოთ მისი უწმინდესობის მიმართ, რომელმაც აი ეს დავით დაწყებული საქმე გადააქცია კიდევ ერთხელ ეროვნული ერთიანობისა და ეროვნული თანხმობის სიმბოლოდ. ბაგრატის ტაძარი უკვე ეკურთხა პირველი საზეიმო წირვალოცვას, რომელიც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა აღავლინა განახლებულ ტაძარში და პატრიარქმა იგალობა კიდეც დღეს. უამრავი მრევლი ესწრებოდა ტაძრის კურთხევას და დღეს ისინი ერთმანეთს ულოცავდნენ განახლებული ბაგრატის ტაძრის კურთხევას, ვინაიდან ეს ტაძარი ყოველთვის იყო საქართველოს ერთიანობის სიმბოლო. ჩემი კოლეგა ლიკა ბერაია საუბრობდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში და იმერეთიდან გადა